Salami, სიყვარულის სეზონი იწყება შესაბამისად ყველანი ორიგინალური იდეებით უნდა შევიარაღდეთ, რათა საყვარელი ადამიანების განსაკუთრებული პრაქტიკული საჩუქრების ჩუქებაზე ვიზრუნოთ. ტექნიკა, რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი საჩუქარია, ალბათ ამ მეთანხმებით. დღევანდელი ვიდეოს მთავარი ფოკუსი განსხვავებული ახალი და ბიუჯეტური სმარტფონებია, რომელთა შეძენაც ალტაში შეგიძლიათ. სმარტფონი მართლაც არის ეს საჩუქარი, რომელიც ნებისმიერი ტიპისა და სქესის ადამიანს გაახარებს. დავიწყოთ Apple-ის ახალი ფლაგმანური სმარტფონით iPhone 14-ით. ეს არის iPhone 14 Pro და ასევე მაქვს iPhone 14 Plus. განახლებული არის ნოჩი და ასევე გვაქვს დამატებული Cinematic Mode, რამაც ძალიან დიდი ოვაცია გამოიწვია Apple-ის მომხმარებლებში. ასევე საკმაოდ დიდია განსხვავება ამ smartphone-ს შორის, ვინაიდან უკეთესი კამერა გვაქვს iPhone 14 Pro-ში, უკეთესი ეკრანი და უკეთესი წარმადობა. რომ მოვრჩეთ iPhone-ზე საუბარს და უკვე გადავიდეთ Android-ის smartphone-ებზე, ეს არის Samsung Galaxy Flip 4. ვფიქრობ, რომ Samsung-ის საკულტო smartphone-ი არის და გამოირჩევა მისი ვიზუალით, ვინაიდან ის არის კეცვადი და ძალიან ლამაზად გამოიყურება. ასევე ძალიან პრაქტიკული და მარტივი გამოსაყენებელია და სწორედ ამ დეტალის გამო ვფიქრობ, რომ მანდილოსნებს განსაკუთრებით გაუხარდებათ ამ smartphone-ის ხონა. ამ ყველაფერს ემატება ფლაგმანური მონაცემები, მაგალითად მისი კამერები, რომელიც ძალიან კარგ და დეტალიზებულ ფოტოებს იღებს. უკანა კამერა გვაქვს 12 მეგაპიქსელიანი და რაც შეეხება წინა კამერას 10 მეგაპიქსელიანი გვაქვს შეშენებული. ასევე გასათვალისწინებელია მისი უკანა mini დისპლეი, რომელიც დამატებით ფუნქციებს გვიხსნის, მაგალითად მესიჯების წაკითხვა უფრო სწრაფად შეგვიძლია ამ mini დისპლეის მეშვეობით. ახლა კი გადავიდეთ შედარებით უფრო საშუალო კლასის smartphone-ებზე, მაგალითად Honor 70 არის ძალიან კარგი ვიზუალის მქონე smartphone-ი და ვფიქრობ, რომ მისი ორიგინალური ვიზუალი საკმაოდ გამოარჩევს ამ smartphone-ს. უკან გვაქვს უზარმაზარი ორი ჩარჩო, რომელშიც სამი კამერის მოდულია განლაგებული. მთავარი კამერა გვაქვს 54 მეგაპიქსელიანი და რაც შეეხება წინა კამერას, არის 12 მეგაპიქსელიანი და ორივე ძალიან კარგ და დეტალიზებულ ფოტოებს იღებს. რაც შეეხება მის ეკრანს, 120Hz-იანი ეკრანი გვაქვს OLED პანელით და ძალიან კონტრასტული ფერები აქვს ამ smartphone-ს. გადავიდეთ საშუალო კლასის Samsung-ის smartphone-ზე, ეს არის Samsung Galaxy A53. ძალიან კარგი კამერა აქვს, პირველი რიგში მინდა რომ ეს მაქსიმუმ ადგას 64 მეგაპიქსელიანი კამერა გვაქვს, რაც ამ ფასის smartphone-ებში რაღაც დონეზე იშვიათია. ასევე უნდა ვისაუბროთ მის ეკრანზე, ვინაიდან 120Hz-იანი განახლების სიხშირე გვაქვს და სუპერ AMOLED ეკრანი. ელემენტს რაც შეეხება გვაქვს 5000 მილიამ-საათი. ახლა კი საბოლოოდ შევეხოთ ყველაზე ბიუჯეტურ smartphone-ს ჩვენთან წარმოდგენილ smartphone-ებს შორის, ეს არის Realme C35. smartphone-ი, რომელიც მისი ფერით გამოირჩევა, ძალიან ლამაზი ფერი აქვს, სადა ვიზუალით და ძალიან თხელი корпуსით. გასათვალისწინებელია, რომ 50 მეგაპიქსელიანი კამერა აქვს ამ smartphone-ს, რაც ძალიან იშვიათობა არის ამ საფასო კატეგორიაში. თუ არჩევანი smartphone-ზე შეაჩერეთ, ვფიქრობ, რომ ჩემი რეკომენდაციები დაგეხმარათ სწორედ იმ smartphone-ის შეჩევაში, რომელიც თქვენ საყვარელ ადამიანს სურს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ დეტალური მახასიათებლები და ფასები გაინტერესებთ ამ smartphone-ებში, შეგიძლიათ ვიდეოს ქვეშ მითითებულ ბმულს ეწვიოთ, ვინაიდან ალტაში სპეციალური შეთავაზებები დაგხვდებათ ამ smartphone-ებზე. ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.